მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ თაკო მოსეშვილი და დღეს ჩვენ გვექნება საუბარი სასწავლო პლატფორმაზე, რომელიც ნებისმიერი ასაკის ადამიანზეა მორგებული და ყველაზე მაგარი და საინტერესო არის ის, რომ ის ადამიანები, რომელმაც ამ პლატფორმის წყალობით ახალი პროფესიები შეიძინეს, გაიჩინეს დამატებითი შემოსავლის წყაროს, რაზეც ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებ. მანამდე ორი სიტყვით გაგეცნობით. მიუხედავად იმისა, რომ ჩემ მშობლებს ფანტასტიკური კარიერა ჰქონდათ, ოჯახში მუდმივად იყო ფულის დეფიციტი. ამიტომ ბავშვობიდანვე დავისახე მიზანი, რომ ყველანაირად უზრუნველი ცხოვრება შემექმნა. 21 წელს ვიყავი, როცა პირველად შტატებში გავიმგზავრე, რამაც ძალიან დიდი შთაბეჭდილება დატოვა ჩემზე. საქართველოში ჩამოვედი, დავამთავრე უცხოენების ფაკულტეტი და უკეთესი ცხოვრების ძიებაში გავიმგზავრე ბრიტანეთში საცხოვრებლად. თუმცაღა ძალიან მალევე გამიცრუდა იმედები, იმიტომ რომ ძალიან სტრესული სამსახური მქონდა, არანორმალური გრაფიკი და ის შემოსავალი მხოლოდ თვიდან თვემდე გადასახადიდან გადასახადამდე ყოფნიდა. თითქოს უკეთესი ცხოვრებისთვის წავედი ბრიტანეთში, მაგრამ აღმოჩნდი იგივე დეფიციტში. საინტერესოა ის ფაქტი, რომ ძალიან წარმატებული და მდიდარი ადამიანების გარემოცვაში მუშაობ. მეუყურებდი მათ მდიდრულ გალავახშმებს, მდიდრულ სახლებს, იახტებს, მანქანებს და დავინახე, რომ არსებობს ორი სამყარო. ერთი არის მდიდრების სამყარო და მეორე დანარჩენი სხვა ადამიანების სამყარო. ამან ერთგვარი პროტესტიც კი გამიჩინა და გადაწყვიტე, რომ აღმომეჩინა ფინანსური თავისუფლების საიდუმლო. 5 წლის თავზე მიწა საქართველოში ჩამოსვლა, რამაც ძალიან დიდ სტრესში ჩამოგდო და ერთი სული მაქვს ქვეყანა გავიქცე, რომ ჩემი ახლობლის წყალობით აღმოაჩინა საინტერესო სფერო, რომელმაც მთლიანად შეცვალა ჩემი ცხოვრება და გეგმები. აღმოაჩინეთ სიუხისა და წარმატების უნივერსალური პრინციპები, რომელიც ყოველდღიურ ცხოვრებაში დავნერგე და ჩვენ ცხოვრება ყველა მხრივ გაუმჯობესდა ფინანსურად, მენტალურად, თუნდაც ურთიერთობებში. ჩამოაყალიბეთ ძალიან საინტერესო ადამიანების გუნდი საქართველოში, შტატებში, ევროპაში, სხვადასხვა ქვეყანაში და 100,000 დოლარის ბრუნვა შეგვიქმნით სხვადასხვა ბიზნეს პროექტებში. ასევე ჩამოაყალიბეთ ძალიან საინტერესო და ძლიერი სასწავლო სისტემა, რაც დადებით გავლენას ახდენს ადამიანებზე და ადამიანები ზრდიან თავიანთ შემოსავალს. მოგზაურობა ჩვენი ცხოვრების სტილი გახდა, ჩვენს გარშემო შემოვიკრიბეთ ძალიან საინტერესო და წარმატებული ადამიანები, რომლებიც დადებით გავლენას ახდენენ ჩვენ მენტალურ განვითარებაზე და ფინანსურ მდგომარეობაზე და რაც მთავარია თავისუფლება. ჩვენ აღარ ვცხოვრობთ 9-დან 5-მდე შეზღუდული სამსახურის ცხოვრების სტილით, ჩვენ თავისუფლები ვართ არჩევანში, ფინანსურ მიღწევებში, ადამიანებთან მუშაობაში და ზუსტად ეს არის ჩვენთვის მთავარი პრიორიტეტი. რომ არა ეს სასწავლო სისტემა და ჩვენი მენტალური განვითარება, ალბათ ჩვენი ცხოვრება ზუსტად ისეთივე იქნებოდა, როგორც უმეტესი ადამიანების ცხოვრება. ასე რომ მე მოგიყვებით თუ რატომ აქვს ასეთ სასწავლო სისტემას დიდი მნიშვნელობა. მდიდარმა ადამიანებმა იციან, რომ არსებობს სამი ტიპის განათლება. პირველი ეს არის სასკოლო განათლება, სადაც გასწავლიან წერა, კითხვას და ანგარიშს. მეორე ეს არის ტრადიციული უნივერსიტეტის პროფესიული განათლება, სადაც გასწავლიან თუ როგორ იმუშაო ფულისთვის. ხოლო მესამე ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის ფინანსური განათლება, რომლებიც სასწავლებლებში არ ისწავლება. აქ გასწავლიან მეწარმეობასა და ინვესტირებას თუ როგორ შექმნა აქტივები. ანუ ფულმა როგორ აკეთოს ფული, სხვაგვარად ვთქვათ, შენი ფული როგორ მუშაობდეს შენთვის და არა პირიქით. სამწუხაროდ დღეს ნამდვილი კრიზისი გამომდინარეობს განათლების სისტემის კრიზისიდან, რომელიც უკვე მოძველებულია. სკოლაში წმინდა სოციალისტური განათლებაა. სტუდენტებს ასწავლიან შრომის გაყიდვას ხელფასზე. თუ სასწავლებლებში ადამიანები არ მიიღებენ ფინანსურ განათლებას და არ ვიქნებით ფოკუსირებული ნამდვილი მეწარმეების გამოზრდაზე, ჩვენ გვეყოლება უფრო მეტი კარგი განათლებული, ბეჯითად მომუშავე პატიოსანი, მაგრამ მდიდრებზე გაბრაზებული ადამიანები, რომლებიც ელოდებიან სახელმწიფოს და მთავრობას დახმარებისთვის. თუ გვინდა უმუშევრობის პრობლემა მოვაგვაროთ, მაშინ ჩვენ უნდა გამოვზარდოთ უფრო მეტი მეწარმე და ინვესტორი ადამიანი. ფიქრობ, რომ ძალიან დიდი ბოროტებაა, რომ ადამიანს არ მისცე ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც არის ფინანსური განათლება, რომ გულუბრყვილოდ იმუშაოს ხელფასზე, გადაიხადოს კრედიტები, გადასახადები და აცნობიერებდეს, რომ რაღაცას ისეც ვერ აკეთებს. საინტერესო კვლევა ჩატარდა თუ რომელი პროფესია დღეს ყველაზე მოთხოვნადი და რამდენ თანხას ხარჯავენ ადამიანები ამ პროფესიების შესწავლაში. თქვენ ხედავთ ახლა კვლევის შედეგებს, აღმოჩნდა, რომ ფორექსი და კრიპტოს ტრეიდინგი არის პირველ ადგილზე და ჯამში ყოველდღიურად მის შესწავლაში ადამიანები იხდიან 8 ტრილიონ დოლარზე მეტს. შემდეგ მოდის ფინანსური სერვისები, უძრავი ქონება, კრედიტის ინდუსტრია, ელექტრონული კომერცია, ხელოვნური ინტელექტი და პიროვნული ზრდა განვითარება. ეს არის ის პროფესიები, რომლებიც ყველაზე მოთხოვნადია ბაზარზე. წარმოგიდგენთ ონლაინ პლატფორმა, სადაც ერთ სივრცეში შესაძლებელია ყველა ამ მოთხოვნადი პროფესიის შესწავლა. ჯიფუ არის ამერიკული პროექტი და მისი ფილოსოფიაა, რომ ადამიანმა იცხოვროს სიუხვით სავსე ცხოვრებით. სახელწოდებაც სწორედ აქედან დაიბადა. ჯიფუ ლეგალურად ფუნქციონირებს 100-ზე მეტ ქვეყანაში და მოიცავს სამ უმნიშვნელოვანეს მიმართულებას: სამოგზაურო მიმართულება, ანტი-ეიჯინგ მიმართულება და განათლების მიმართულება, რომელზეც დღეს გვექნება საუბარი. დღეს ძალიან ხშირია, როცა ადამიანები რაიმე კურსი ყიდიან და იმედგაცრუებულები რჩებიან. სოციალური ქსელები გადატენილია ეგრეთ წოდებული ექსპერტები, თუმცა ძალიან რთულია გადაამოწმო ადამიანი, რომელიც რაიმეს გასწავლის, არის თუ არა თავის საქმის პროფესიონალი, აქვს თუ არა წარმატებული გამოცდილება და საერთოდ ენდო თუ არა. ამიტომ ჯიფუ დიდ მნიშვნელობას ანიჭებს სწავლის ხარისხს. აქ გაერთიანა ადამიანები, რომლებსაც წლების გამოცდილება აქვთ თავიანთ სფეროში, წარმატებულად აკეთებენ თავიანთ საქმეს და თავიანთ გამოცდილებაზე დაყრდნობით ასწავლიან სხვებს. ისინი მუდმივად გადიან კონკრეტულ სერტიფიცირებას და მუდმივი დაკვირვების ქვეშ არიან. თქვენ ხედავთ ახლა პროფესიების ჩამონათვალს, რომელიც განთავსებულია ჯიფუ ლაიფის სასწავლო პლატფორმაზე. მოდი სათითაოდ განვიხილოთ ისინი და ვნახოთ როგორია ჯიფუ ლაივი შიგნიდან. საინტერესოა ის ფაქტი, რომ ჯიფუ სასწავლო სისტემა ამ ეტაპზე წარმოდგენილია 16 ენაზე და ეხლა იტესტება ხელოვნური ინტელექტის ავტომატიზირებული თარგმანი, რომლის წყალობითაც ადამიანი შეძლებს ნებისმიერი ტრენინგის მოსმენას სასურველ ენაზე. მაგალითად, ტრენინგი არის პორტუგალიურად, ხელოვნური ინტელექტის საშუალებით შესაძლებელი იქნება ავტომატური თარგმანი სხვადასხვა ენაზე. ეხლა რაც შეეხება პროფესიებს, დავიწყოთ ტრეიდინგით, ფორექსი, კრიპტო, საფონდო ბირჟა, იგივე სტოკ მარკეტი. ტრეიდინგი არის თავისუფლებაზე შეყვარებული ადამიანების საქმე. შენ შეგიძლია იმოგზაურო და ივაჭრო მსოფლიოს ნებისმიერ ნაწილში, საკმარისია გქონდეს ხარისხიანი ინტერნეტი, ლეპტოპი ან სმარტფონი. ტრეიდინგში დიდი მნიშვნელობა აქვს ბაზრის ანალიზს სწორად განხორციელებული ტრეიდისთვის. ანალიზში კი გვეხმარება ეკონომიკური და ტრეიდინგთან დაკავშირებული სიახლეები. სწორედ ამიტომ ჯიფუ ლაიფის პლატფორმაში ინტეგრირებულია ეკონომიკური სიახლეების განყოფილება, სადაც შეგიძლიათ ეტაპობრივად გაეცნოთ ვალუტასთან დაკავშირებულ სიახლეებს, კრიპტოსიახლეებს და სხვადასხვა მოვლენებს, რაც დაგეხმარებათ ბაზრის ზუსტ ანალიზში. კარგი არის ის ფაქტი, რომ ნებისმიერი ასაკის ადამიანს შეუძლია ტრეიდინგი ისწავლოს ნულიდან. არსებობს ვიდეო ტრეინინგები ყველა დონისთვის, მაგალითად დამწყებებისთვის, ვისაც არაფერი საერთოდ არ გაიგება ტრეიდინგში, ასევე ადამიანებისთვის, რომლებსაც რაღაც გარკვეული წარმოდგენა აქვს ტრეიდინგზე და პროფესიონალებისთვის, ვისაც სურს კიდევ უფრო მეტად განავითაროს და დახვეწოს საკუთარი თავი. საკმაოდ საინტერესო მასწავლებლები არიან, მათ მრავალწლიანი წარმატებული გამოცდილება აქვთ ზოგადად ტრეიდინგში. მაგალითად, ნიკ გომესი, რომელიც კრიპტოს ინსტრუქტორია, ცნობილია იმით, რომ მას 4 თვე პოზიცია არ დაუკარგავს. ყველაზე მნიშვნელოვანი არის წინასწარ გაწერილი ლაივ სესიები, სადაც ივაჭრებთ ინსტრუქტორებთან ერთად, სწავლობთ ბაზრის ანალიზს უკვე პრაქტიკაში და იმეორებთ მათ სტრატეგიას. შეგიძლიათ დავუსვათ მათ შეკითხვები და მიიღოთ პასუხები უკვე პირდაპირ ეთერში. ასევე არსებობს ჯიფუ Connect აპლიკაცია, რომელიც შეგიძლიათ გადმოწეროთ, სადაც წარმოდგენილი არის ჯიფუ ლაივის საზოგადოება, იგივე community, ჯიფუ ლაივის მასწავლებლები და კორპორატიული გუნდი, რომლებიც მუდმივად გვიზიარებენ გამოცდილებასა და სიახლეებს. ჯიფუ Connect აპლიკაციის საშუალებით ინსტრუქტორები ასევე გვიზიარებენ სიგნალს, რაც უმნიშვნელოვანესია ტრეიდინგში და რაზეც ცოტა მოგვიანებით გვექნება საუბარი. ახლა ხანს დაგვემატა სკანერები, რომლებიც გეხმარება ტექნიკური უნარის გამომუშავებასა და სტრატეგიის გაუმჯობესებაში. სკანერები ავტომატურად გაჩვენებთ ყველა საჭირო ინდიკატორს, როგორიც არის RSI, supply resistance ზონა, support ზონა, ბაზარზე მყიდველების ან გამყიდველობის ზეწოლა და უამრავი სხვა ისეთი მაჩვენებელი, რაც ტრეიდერს ეხმარება სწორი გადაწყვეტილების მიღებაში. ამაზე კი ცოტა მოგვიანებით გვექნება საუბარი და რეალურ შედეგებს გაჩვენებთ. მაინდსეტი, იგივე მენტალური წყობა. წარმატებული ადამიანები ამბობენ, რომ სიღარიბე და სიმდიდრე იწყება გონებიდან და არა ჯიბიდან. მენტალური, ემოციური, სულიერი განვითარება ეს არის ზუსტად ის ფუნდამენტი, რაზეც შეიძლება მერე მდგრადი წარმატება ცხოვრებაში, კარიერაში ან თუნდაც ბიზნესში. წარმატებულმა ადამიანმა იცია, რომ აკადემიურ და პროფესიულ განათლებაზე უფრო მნიშვნელოვანი ფინანსური განათლებაა, რომელიც პირდაპირ კავშირშია ემოციურ ინტელექტთან. კერძოდ კი იმედგაცრუებების, შიშებისა და მარცხებთან გამკლავების უნართან, შეცდომების დაშვების აუცილებლობასთან, რისკის მართვასა და არა რისკის თავიდან აცილებასთან და სხვა კიდევ ასეთი მნიშვნელოვანი უნარია საჭირო, რომელიც ოჯახში და სასწავლებელში არ ისწავლება. ამიტომ თუ გინდა რომ მდგრადი წარმატება გქონდეს, აუცილებელია რომ მუდმივად ვითარდებოდეს ადამიანი პიროვნულად. სწორედ ამიტომ მაინდსეტის აკადემიაში თქვენ შეისწავლით თუ როგორ იმოქმედოთ აუდიტორიაზე თავდაჯერებულად და შთამოგონებლად, გაიგებ როგორ ააშენო ერთიანი მოტივირებული და პროდუქტიული გუნდი, განავითარო კომუნიკაციის სტრატეგიები და გავლენის ტექნიკები, თუ როგორ შეიძინო ყოველდღიური პოზიტიური ჩვევები, რომლებიც გაზრდის შენს ეფექტურობასა და ენერგიას და ასევე ისწავლი სტრატეგიული ფიქრის განვითარებას და სწორი გადაწყვეტილებების მიღებას, მათ შორის სტრესის პირობებშიც კი. ჯიფულაევის მაინდსეტის აკადემია არის შენი პიროვნული ტრანსფორმაციის დასაწყისი. AI, იგივე ხელოვნური ინტელექტი, ჩვენი ყოველდღურობის განუყრელი ნაწილი ხდება და მისი შესაძლებლობა ყოველდღე იზრდება. დღეს ხელოვნური ინტელექტის ცოდნა აუმჯობესებს დასაქმების შანსებს. მისი საშუალებით ასევე შესაძლებელია ბიზნესის დაწყების სხვადასხვა ტექნოლოგიური საშუალებები. AI ეს არის მომავლის საერთაშორისო ენა, რომელიც აუცილებელია რომ ფლობდე, ისევე როგორც ერთ დროს კომპიუტერის ან ინგლისურის ცოდნა იყო აუცილებელი. თქვენ ხელოვნური ინტელექტის აკადემიაში შეისწავლეთ თუ როგორ ცვლის ხელოვნური ინტელექტი და ავტომატიზაცია მომავალს და როგორ შეიძლება ამ ყველაფრის ნაწილი გახდე. ასევე ისწავლეთ ხელოვნური ინტელექტის პრინციპებსა და საფუძვლებს, მონაცემების შეგროვებას, ანალიზს და სწორი გადაწყვეტილებების მიღებას, თუ როგორ მოახდინოთ პროცესის ავტომატიზირება და გაზარდოთ ეფექტურობა, თუ როგორ გამოიყენოთ ხელოვნური ინტელექტი ბიზნესის განვითარებისთვის, პროდუქტიულობის ასამაღლებლად და ინოვაციებისთვის. E-commerce ელექტრონული კომერციის კურსი, რომელიც შეიძლება შენი ონლაინ ბიზნესის დასაწყისი გახდეს. დღეს თითქმის ყველა ტიპის ბიზნესი გადადის ონლაინ სივრცეში, რადგან მომხმარებელი ძირითადად ინტერნეტშია. ელექტრონული კომერციის ცოდნა გაძლევთ საშუალებას შექმნა და მართო ონლაინ ბიზნესი, გაყიდო შენი პროდუქტი ონლაინ, გამოიყენო სხვადასხვა ტიპის პლატფორმები, როგორიც არის Amazon, eBay ან თუნდაც სხვა, ან შექმნა შენი ვებსაიტი და თავად მართო ყველაფერი. ჯიფულაევის e-commerce-ის კურსი გაწვით ყველაფერს, რაც საჭიროა ონლაინ ბიზნესის დასაწყებად. სწავლობთ ელექტრონული კომერციის ძირითად საფუძვლებს, გაეცნობით დროპშიპინგის მოდელს, როგორიც არის მაგალითად ყველასთვის ცნობილი Temu, ასევე იხილავთ ვიდეო გაკვეთილებს, რომლებიც დაგეხმარებათ ნაბიჯ-ნაბიჯ ააწყოთ ონლაინ ბიზნესი, თუ როგორ დაგეგმოთ ჩაატაროთ ბაზრის კვლევა, ააწყოთ ონლაინ მაღაზია ტექნიკურად, თუ როგორ გააკეთოთ ეფექტური ციფრული მარკეტინგი და ბევრი სხვა ასეთი მნიშვნელოვანი ინფორმაცია. Social media, სოციალური მედია. დარწმუნებული ვარ, რომ თითოეული ჩვენთაგანი მინიმუმ ერთ ან ორ სოციალური მედიის რომელიმე პლატფორმაზე ვარ დარეგისტრირებული. რა იქნებოდა, რომ ისწავლო ციფრული მარკეტინგი, კონტენტის შექმნა, სოციალური მედიის ზრდის ხელოვნება და აქციო შენი პროფილი შემოსავლის წყაროდ. სოციალური მედიის აკადემიაში თქვენ ისწავლით ყველაფერს, რაც გჭირდება, რომ გაიზარდო ონლაინ სივრცეში და გამოიმუშავო ფული. ისწავლე, როგორ გაზარდო აუდიტორია ორგანულად და მიაღწიო მაღალ ჩართულობას. შექმენი კონტენტი, რომელსაც ბრენდები ეძებენ და მიიღე ანაზღაურება. განავითარე შენი პერსონალური ბრენდი და იმუშავე ბრენდებთან როგორც ინფლუენსერმა. ისწავლე, როგორ წარმართო რეკლამები და გაზარდო რეალური ჩართულობა. გააკეთე შთამბეჭდავი კონტენტი, რომელიც გაზიარდება და რეალურ შედეგს მოიტანს. ფინანსები, სადაც არ უნდა ჩადო ფული, უძრავ ქონებაში თუ ფასიან ქაღალდებში, დიდი ალბათობით ყველაფერს დაკარგავ თუ ფინანსური განათლება არ გაქვს. ფინანსური წარმატებისთვის, ბიზნესისთვის და ინვესტორობისთვის ყველაზე მნიშვნელოვანია საკუთარ თავში და ცოდნაში ჩადებული ინვესტიციები. ამ კურსში თქვენ ისწავლით თუ როგორ დაგეგმო ბიუჯეტი, დაზოგო ეფექტურად და დაარეგულირო შემოსავლები, ისწავლით ასევე ფინანსური სისტემების საფუძვლებს, ფულის ფსიქოლოგიას და გრძელვადიანი მიზნების დასახვას, ინვესტირების ძირითად პრინციპებს, საფონდო ბირჟის მექანიზმებს და პორტფოლიოს დაგეგმარებას, თუ როგორ შექმნა და განავითარო პასიური შემოსავლის წყაროები, ასევე საგადასახადო დაგეგმარებას, ქონების დაცვასა და ფინანსური მდგომარეობის შენარჩუნებას და ასევე თუ როგორ შექმნა ფინანსური სტაბილურობა და მოემზადო გაუთვალისწინებელი სიტუაციებისთვის. სინამდვილეში ერთადერთი აქტივი ან პასივი ხარ შენ თავად, იმიტომ რომ მხოლოდ შენ შეგიძლია შეცვალო შენი ცხოვრება უკეთესობისკენ ან უარესობისკენ. აი ზუსტად ამიტომაც არის ფინანსური განათლება საჭირო. იმდენი ადამიანია, რომელიც კარგ ბიზნესს გადაიბარებს ან მემკვიდრეობით დაიტოვებენ დიდ ქონებას, გაანიავებენ და კოშმარად აქცევენ. ამიტომ მარტო ქონა და ქონება საკმარისი არ არის. უძრავი ქონებაში მნიშვნელოვანია ისწავლო თუ როგორ აღმოაჩინო შესაძლებლობები, გააკეთო ჭკვიანური ინვესტიციები და გაზარდო უძრავი ქონების ღირებულება. G4Life-ის Real Estate-ის, ანუ იგივე უძრავი ქონების აკადემია თქვენ დაგეხმარებათ, რომ ამოიცნოთ უძრავი ქონების ტიპები, თუ როგორ შეაფასოთ მომგებიანობა, ასევე ისწავლით ბაზრის კვლევას, ტრენდების ამოცნობასა და სწორი დროის შერჩევას, საფინანსო რესურსებს, კრედიტების დაგეგმასა და მნიშვნელობას, ბიუჯეტირებას და რისკის მართვას, თუ როგორ შეიძინო, გაარემონტო და გაყიდო უძრავი ქონება მომგებიანად, კომერციული ქონების ინვესტირებას და სტაბილური შემოსავლის გენერაციას. რაც შეხება ფიტნესს, ყველას უნდა რომ მთელი ცხოვრების განმავლობაში კარგად გამოიყურებოდეს. თუმცაღა ცხოვრებაში გრძელვადიანი ცვლილება მოაქვს არა მარტო საკუთარ თავზე ფიზიკურად მუშაობას, არამედ სულიერ და მენტალურ ზრდას. მაგალითად, მარტივია, რომ ჭარბწონიან ადამიანს უთხრა, რომ წონის დასაკლებად საჭიროა ვარჯიში და სწორი კვება, რაც რა თქმა უნდა ლოგიკურია, მაგრამ უმეტესობა ადამიანებისა ჭარბწონიანები არ გამხდარენ, იმიტომ რომ ისინი ბევრს იკვებებიან, არამედ იმიტომ გახდნენ ჭარბწონიანები, რომ ზედმეტი კვებითა და მავნე ჩვევებით ცდილობენ შევცვლონ შინაგანი სულიერი და ემოციური სიცარიელე. სწორედ ამიტომ არის, რომ ადამიანები რომელიმე წონის დასაკლებ პროგრამაზე ჩაეწერებიან, დაიკლებენ, მაგრამ რადგან მხოლოდ ფიზიკურად მუშაობენ საკუთარ თავზე და არა მენტალურად, რამოდენიმე თვეში ისევ მოიმატებენ უფრო მეც, ვიდრე დაიკლეს. იგივე ხდება მწეველებში, ალკოჰოლიკებში ან შოპაჰოლიკებში. ადამიანები ბედნიერების საპოვნელად ხდებიან დამოკიდებული მავნე ჩვევებზე, იმიტომ რომ არ ვითარდებიან სულიერად. სწორედ ამიტომ საჭიროა გყავდეს ამ დროს დამრიგებელი, რომელიც არა მარტო წონის კლებაში დაგეხმარება, არამედ მისი წყალობით გაიზრდები მენტალურად, გამოემუშავებ დისციპლინას და გადალახავ მენტალურ გამოწვევებს, რომლებიც ამ პროცესის შემადგენელი ნაწილია. G4 Live-ის ფიტნეს აკადემიაში თქვენ ისწავლით, როგორ მიაღწიოთ უმაღლეს ფიზიკურ, მენტალურ და ემოციურ მდგომარეობას პროფესიონალების მხარდაჭერით. ძირითადი თემებია სხეულის გაძლიერება, ფუნქციური ვარჯიშები და პირადი მიზნების დასახვა, ჯანსაღი კვება, ბალანსირებული დიეტა და საკვების მიმართ შეგნებული დამოკიდებულება, მშვიდი გონება, სტრესის მართვა და ემოციური რეგულაცია, სწორი ძილი, ენერგიის აღდგენა და ტექნიკები, ასევე ფიზიკურად აქტიური და ბალანსირებული ცხოვრების ფორმირება ყოველდღიურობაში. თუ გინდათ, რომ არა უბრალოდ დაიკლოთ წონა, არამედ შეცვალოთ ჩვენი ცხოვრება სრულად, ეს კურსი დაგეხმარებათ, რომ შეივსოთ შინაგანად და გაძლიერდეთ გარეგანად. ეს იყო G4 Live-ის სხვადასხვა აკადემიების მოკლედ ახასიათება. ყველაზე კარგი ის არის, რომ თითოეულ ადამიანს შესაძლებელია ქონდეს ყველა ამ აკადემიაზე ერთდროული წვდომა და რამოდენიმე თემა ერთდროულად ისწავლოს. ეხლა კი გადავიდეთ კონკრეტულ შედეგებს, ვინც იყენებს ამ პლატფორმას და ვინც უკვე ეს წონა გადაიტანა ფინანსურ წარმატებად. სალმაბი ლევან, მე ვიცი რომ შენ ხარ გამოცდილი ტრეიდერი, უკვე რამდენი ხანი ამ პროფესიით ხარ დაკავებული, ასევე გამოცდილება, როცა უკვე სხვებს ასწავლი და სხვისი წარმატება, რა თქმა უნდა, შენი წარმატება არის და შენ შეგიძლია რომ კრიტიკულად შეაფასო G4 Life-ის სასწავლო სისტემა და შენი გამოცდილება მოგვიყვე. მოდი თავიდან დავიწყოთ, რა ბექგრაუნდი გაქვს, როგორ მოხვედი იმ პროფესიამდე, რა ეხლა საქმიანობ და როგორ შეხვდი G4 Life-ს, ან G4 Life-ს როგორ იყენებ საშენოდ და ზოგადად შენი სტუდენტებისთვის, აი რო გამოცდილება მოგვიყვე პირადი. მოგესალმები, მე პირველ რიგში თალამარ, 5 წლიანი გამოცდილება მაქვს ტრეიდინგში, სამ დავიწყებდი ამ სფეროს. როგორც ყველა სხვა დანარჩენი, მეც ანალოგიურად უნივერსიტეტი დავამთავრე, სამედიცინო უნივერსიტეტში ვისწავლე 5 წელი პლუს რეზიდენტურა გავიარე მერე 2 წელი და ჩემი პროფესიით საბოლოოდ მომიწია, რომ სამართლარზე მემუშაო ყოველ თვე. რაც ჩემთვის იყო გამანადგურებელი. საშინელ დეპრესიაში ვიყავი, იმიტომ რომ ფინანსები არ მქონდა. ღამეები არ მეძინა იმის ფიქრში, რომ რას ვაკეთებდი არასწორად. მე დავფიქრდი ერთ რაღაცაზე და მივხვდი, რომ ამ ხალხს, ვინც მასე იქცევა და უნივერსიტეტში სწავლობს დიპლომით და მუშაობს შემდეგ სამსახურში, არ ყავს ძვირადღირებული მანქანა, არ აქვს ძვირადღირებული სახლი მაგალითად. და ანუ მე ეს ყველაფერი მინდოდა. და ერთ დღეს ჩემი ერთ-ერთი მეგობარი იყო, ვინც მითხრა ამ სფეროს შესახებ. თავიდან არასწორი შეხედულება მქონდა ამ სფეროსთან დაკავშირებით რა მაინც, იმიტომ რომ მეც ესე მეგონა რომ კაზინო იყო, ან ტოტალიზატორი იყო, ან რაღაც ესეთი რაღაცა და ბევრი ფიქრის შემდეგ გაწუწევა მივიღე რომ დამეწყვეს ყველაფერი. თავიდან YouTube-ი დავიწყე, როგორც რა ვიცი, ყველა. YouTube-ზე დევს ძალიან ბევრი სკამერული ინფორმაცია, ცოტა ცრუ ინფორმაცია დევს. დამწყები ფიზიკურად ვერ გაფილტრავს რა არის სწორი, რა არის არასწორი, ხო ხვდები. ამიტომ საჭირო არის რომ დამწყებს თავიდანვე მისცე სწორი ცოდნა, სწორი მიმართულება მისცე. ახლა ბევრი მწერს რომ აი რა გავაკეთო დამწყები ვარ, რა გავაკეთო როგორ მოვიქცე, მაგრამ ყოველთვის ვეუბნები ეს რაღაცას რომ მოდი აიყვანე მენტორი, რომ შეცდომაში არ შეხვიდე. იმიტომ რომ მე ეს გამოვიარე, ეს გზა გამოვიარე და YouTube-ით დავიწყე სწავლა და შედეგები არ გამოიყვან ყველაფერმა. საბოლოოდ ამერიკელი მენტორი ავიყვანე, ძალიან მაგარი ბიჭი, ვინც საფუძვლიანად მასწავლა ყველაფერი. წელიწად ნახევარი მოვუნდი იმისთვის, რომ პროფიტული ტრეიდერი ყოფილიყავი მე თვითონ. ჩემი მთავარი მიზანი რა არის, იცი რომ საქართველოში ის სრულ ნარატივი დავამსხვრიო, რომ აი ზოგი იძახის რომ კაზინოა და ის. ხო ხვდები, ანუ რაც უფრო მეტი ტრეიდერი ეყოლება საქართველოს რა ჯობია. რა თქმა უნდა. უფრო კარგი არის. რამოდენიმე ხანში აღმოაჩინე ესეთი პროექტი Jifu, დავინტერესდი, იმიტომ რომ როგორც გავიგე აქ ტრეიდინგის რაღაც პლატფორმა ქონდა და ამიტომ გავხდი ერთ Jifu-ს პარტნიორი. Jifu Live-ზე რო შევედი, სხვადასხვა ძალიან გამოცდილი მენტორები ატარებენ ლაივებს და რამოდენიმე ლაივს დავეწარი. სხვადასხვა შევატყე, რომ ძალიან კარგად აკეთებენ, რასაც აკეთებენ, თავით საქმე იცოდნენ. იქ მივაგენი ერთ-ერთ რაღაცას, სკანერებს მივაგენი. ახლა ბევრს გონია, რომ აი სკანერები არის, როგორ რაღაც აი ინდიკატორები და რაღაც მარტო, მაგრამ მარტო ეგ არ არის. იქ ძალიან ბევრ რაღაცას გიჩვენებს, ყიდვა გაყიდვის ეწოლას გიჩვენებს, ვოლიუმს გიჩვენებს, სკანირებას ახდენს მთლიანი მარკეტის. ან ბევრი რაღაცის გაკეთება შეგიძლია რა, დახმარება შეგიძლია. შენი ანალიზი გააკეთე, კი ბატონო გააკეთე. მოდი აბა ვნახოთ სკანერი რას მეტყვის. დაემთხვა ჩემი ანალიზი სკანერს, კი ბატონო, ესე იგი მაღალბათობიანი სეტაპი მაქვს და შემიძლია შევიდე. შეგვიძლია ვთქვათ, რომ გეხმარება საკუთარი ანალიზის დახვეწაშიც. შეგვიძლია ესე ვთქვათ, ხო? კი ბატონო, ესე უბრალოდ რაღაცას ვენდოთ, ეგეთი რაღაც არ არსებობს. ბრმად ვენდოთ, ხო, ანუ მარტივი ფული არ არსებობს. ამიტომ ჩვენი ანალიზი და პლუს სკანერის დახმარება. ორი კვირა იყო რა ჩემოვედი თავიდან, სულ თავიდან რო დავიწყე პარტნიორობა Jifu-სთან. ორ კვირაში უკვე რო გამოვიყენე სკანერი, ფანდები ქონდა აღებული. $4,000 payout-ი გავაკეთე 500 FX-დან. ამ სკანერის დახმარებით. უბრალოდ თან ყველაზე პარადოქსი ის იყო, რომ შევედი სატესტოდ. ამ ტესტვაში ამ სკანერებს რო ტესტავდი, ხო? აი ეს გამეკეთა უბრალოდ. ანუ არ მქონდა გადაწყვეტილი, რომ სიტყვაზე დამეხურა, მაგრამ უკვე რომ დავხურე, მოდი რატო არა მეთქი გავაკეთე payout-ს. ხო, გარდა ამისა, შეგიძლია ლაივებზე დაესწრო, სხვადასხვა გამოცდილი მენტორების ვაჭრობები თუნდაც ნახო, იქ როგორ ვაჭრობენ, რათ ვაჭრობენ, თავიანთი მიდგომა აქვთ იქ კომუნიკაცია შეგიძლია შენ გქონდეს გამოცდილ ტრეიდერებთან, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, სიტყვას რაიმე კითხვა გაქვს, შეგიძლია დაუსვა და მოგწერო. პლუს ამას სიგნალებზე აქვს ძალიან ბევრი ცუდი წარმოდგენა რა. ანუ მეც მასე ვარ, ცუდი წარმოდგენა მაქვს სიგნალებზე. პირდაპირ ვიტყვი, მაგრამ გააჩნია სიგნალს ვინ გაძლევს, ხო? გამოცდილი ტრეიდერისგან იდება ეს სიგნალი. ეხლა მე გავტესტე კიდევაც ეგენი რა. და მე ჩემი ანალიზი შევდი ვარ ყველგან. აი არ არსებობს რომ სადღაც რაღაც გამოვიყენო და მე ჩემი აზრი არ გამაჩნდეს და ჩემი ანალიზი არ გამაჩნდეს. ამიტომ დაიდება რაღაც სიგნალი. მოდი აბა გავანალიზებ რა რატო გადაწყვიტეს, რომ აი სიტყვაზე შესულიყვნენ რაღაც კონკრეტულ პოზიციაში. ამ ყველაფერს ვაანალიზებ. თუ სწორი არის, რა თქმა უნდა და ემთხოვა ეს ყველაფერი, კი ბატონო, რა პრობლემა არის? ვიყენებ კი. ჯერ რამოდენიმე სტუდენტიც მყავს მე ამ პროექტში. და ჩემი სტუდენტებიც კმაყოფილები არიან, იმიტომ რომ ზოგი სიგნალებით, ზოგი სკანერებით ეჭდავენ ფულს ჩვეულებრივ და რატო არა. ანუ რაც ზოგადად ანუ ესე ვუყურებ რა ყველაფერს რა, რაც მარტივი არის, რატო უნდა გავირთულო საქმე, ხო? ეხა ადვილი ფული არ არსებობს, რა თქმა უნდა, მაგრამ მიდგომა, რაც უფრო ადვილი გვექნება, ხო? რაც უფრო რთულად შევხედავ, უფრო რთულად ვისწავლი, რთულად გავხსნი ტრეიდს, მაგრამ რაც უფრო ადვილი მიდგომა გვექნება, უფრო ადვილად შევა პოზიციაში და ადვილად შევხედავ მარკეტს. ყველა მიდგომას პატივცე, მაგრამ მე მირჩევნია სიმარტივე. მარტივი ფული, იმას არ ვამბობ, რომ მარტივი ფული არსებობს და რაღაც არა. და მარტივია ტრეიდინგი, მაგას არ ვიძახი. როგორც ხედავ შენი გამოცდებიდან ძალიან დიდი მნიშვნელობა კიდე ვისგან იღებ ინფორმაციას, ვისგან სწავლობ, ხო? რამდენად სანდოა, რამდენად გამოცდილია ბაზარზე და რამდენად გამჭირვალეა ეს ყველაფერი. ძალიან დიდი მადლობა. მოგესალმები, მე ვიცი რომ შენ ბოლო რამოდენიმე თვეა მე რაც კარგი ცანი, სარგებლობ Jifu Live-ით. ლაივ ჩართვებით, სწავლებებით, ტრენინგებით, სიგნალებით. მოდი მოგვიყვები რა სფეროში მოღვაწეობ. რამდენი ხანია რაც მე სფეროში ხარ და ზოგადად Jifu-მ რა სარგებელი მოგცა, ანუ Jifu სასწავლო სისტემამ მაგაც რო ვთქვათ. მოგესალმებით თამარ. მე დავიწყე ტრეიდინგი დაახლოებით 8 თვის უკან. თან მუშაობ რესტორან ბეღელში. ფორექს ტრეიდინგი მასწავლა ლევანი ძალიან კარგ დონეზე და სხვათა შორის მან შემომთავაზა პარტნიორობა კომპანია Jifu-სთან. დაახლოებით ერთი თვის მანძილზე ვაყურდებოდი ამ კომპანიას და საკმაოდ დიდ შედეგებს ადებს ამ ყველაფრით. აქვს სიგნალები, აქვს სწავლის განვითარება და აქვს ნიუსების ხედვა. ძალიან კარგ დონეზე Forex Factory-ს არ შეჯობია ეგრე. კარგად გიწერია ყველაფერი. ამ ერთი თვის მანძილზე როგორც კი ვაყურდებოდი, ეხლა გარკვეული ადამიანები არიან მან მენტორები, რომლებსაც ვუყურებ Jifu Live-ის საიტზე და ძალიან მაგრა მეხმარებს ჩემ განვითარებაში, რა თქმა უნდა. შეგიძლია ისწავლო, თან ვაჭრობ მათთან ერთად. შეგიძლია შეეხმიანო კიდევაც, სიტყვაზე დაუწერო, აი ოქროზე გამიკეთე ანალიზი თუ შეგიძლია. მაქედან ვისწავლე უკეთესად ვაჭრობა ძირითადად და ასევე ჩემი სტრატეგია შევქმნი სხვათა შორის მათი დახმარებით. მათ მასწავლეს ძირითადად რაღაცეები და ძალიან დამეხმარა ჩემი სტრატეგიის შექმნაში. და სხვათა შორის 7 ტრეიდი გავხსენი ჩემი სტრატეგიით, რაც გავაკეთე, მათგან აღებული ოღონდ რაღაც გარკვეული ნაწილები. 7 ტრეიდი გავხსენი და 7-დან 1 მქონდა მარტო ცუდი. ეგეც ნიუსის პერიოდი იყო და შესაბამისად ნიუსის დროს სტატისტიკურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ კაი შედეგი დადე. 7-დან 1 კაი შედეგი. მანამ მე ვსაუბრობ პარალელურად აქ ეკრანზე გამოჩნდება ჩემი ტრეიდები ამ თვეში რაც გავხსენი 7 ტრეიდი. ამავდროულად კიდე სიგნალებს გიგზავნიან, რაც ძალიან კარგი არის, როდესაც მუშაობ, მეხმარება ამ ყველაფერში, რომ რაღაც გარკვეული დროის მანძილზე თან ვიმუშაო, თან ფულიც გამოვიმუშაო. აი ნიკა, ზოგადად სიგნალებზე ამბობენ, ზოგადად ტრეიდინგში, რომ არ არის სანდო და მაინდამაინც ამ სტრატეგიას არ უნდა მოყო სიგნალების სტრატეგიას. აი შენ შემთხვევაში მაინდამაინც რატო ენდე, საიდან დარწმუნდი ამ სიგნალების სანდოობაში? არ არსებობს სტრატეგია, რომელიც იქნება 100%-იანი. ყველა მენტორს ეხლა G4 Live-ში ვინც არის, აქვს თავიანთი სტრატეგიები, რომელსაც გასწავლიან. ნიკ გომესთან ვსწავლობ სხვათა შორის კრიპტოს და ძალიან ადვილად ასწავლის ყველაფერს და აი უმარტივესი სტრატეგია გაკეთებული. აი ძალიან მარტივი სტრატეგია და დაახლოებით ერთი კვირის მანძილზე, ამ თვის ერთი კვირის მანძილზე 4 ტრეიდი ქონა ჩაგდებული და ოთხივემ 100%-ით იმუშავა. რაც ვფიქრობ, რომ ძალიან საკმაოდ პროფესიონალ ხალხთან გვაქვს შეხება, ხო? ანუ არ არიან უბრალოდ კი, რა თქმა უნდა. ნიკ გომესის სიგნალის საშუალებით შეგიძლიათ რომ ფანდედი დახუროთ, ჩვეულებრივ შეგიძლიათ. ეხლა მე ერთ-ერთი ფანდედი მაქვს აღებული. 3 დღის მანძილზე უნდა გქონდეს გამომუშავებული $25. აი მაგის შემდეგ თუ გინდა 1000 გააკეთე ერთ ტრეიდში, თუ გინდა 2000 გააკეთე, არ მნიშვნელობა. დაახლოებით $500 უნდა გამომუშავო და ნიკ გომეს ერთ-ერთი სიგნალი რო გამოვიყენო, შემიძლია იმ დღესვე ჩავხურო ერთ-ერთი ფანდედი. ძალიან საინტერესო. ეხლა როგორც ვიცი, შენ იყენებ უკვე შენ მეგობრებთან რეკომენდაციას გასცემ და ვიცი რომ შენ მეგობრებსაც შედეგი აქვს. აი მათზეც რომ მოგვიყვე რა. რა გამოცდილება თუ აქვს ზოგადად შენ ან რამე გამოცდილება ტრეიდინგში და რას იყენებენ და როგორ? კი ბატონო. ერთი ბიჭი არის გოგა სახელად. მან ჩემთან ერთი ვაჭა სიგნალებით დაახლოებით 30-მდე ტრეიდი გავხსენით. 30-მდე და დაბალი ლოტით ვაჭრობდით საკმაოდ. $700-მდე გამოვიმუშავეთ ერთად. ჩვენიერი, ძალიან კარგი შედეგი. ამ 30 ტრეიდიდან რამდენი იყო წარმატებული? 30 ტრეიდიდან 21 იყო მომგებიანი და 9 იყო წამგებიანი. რაც ძალიან მაგარი შედეგი არის.